როცა გგონია, რომ შენი შვილი გაიზარდა, 10 წლის არის და სათამაშოები შეინახე და ამ დროს. ეს ნაწილი პირველი. და მაშვე მიპოვა თავისი გოჭი, რომლითაც ბავშვობაში თამაშობდა. და აღარ უშვებს ეს ნაწილი პირველი სათამაშოების და წავიდეთ ეხლა ნაწილი მეორე სათამაშოების. აქ უყურეთ რა ხდება. აქ უყურეთ რა ხდება, რაც ეხლა აქ არ არის, არ ვიცი. და ეს ყველაფერი არის ჩემი შვილის მოგროვილი, რომლითაც თამაშობდა და რომლითაც გაიზარდა და ესე უვლის. და ნახეთ რამდენი სათამაშო აქვს. ეხლა ამოყარა და იძახის, რომ უნდა ვითამაშო. ნუ რა თქმა უნდა არ დამიშლია თამაში. და ესე ზის და ესე თამაშობს, ნუ რაც ამოყარა ეს დიდი ყუთი სავსე გვაქვს და ნუ ეხლა აქ რაც რა დადია. ჯერ ამ სათამაშოების ჯერი არ დადგა რომ გაიტანოს იქით, იმიტომ რომ იქ ხალიჩაზე აღარ ეტევა. ესე, ნახეთ, აქ რა ხდება. და აი აქ კიდე. ესენი იქ ვერ გაიტანე. ჯერ ადგილი არ არის. და წამოგავიდეთ ეხლა ამას აკეთებს. ეს სათამაშოების ნაკადი. ეს იქ თოჯინები კიდე. გამარჯობა, ფისუნია. რომლითაც ეხლა ზის და თამაშობს. როგორ ხარ? მე კარგად ვარ, შენ როგორ ხარ? მეც კარგად ვარ. და რომელი სათამაშოების დედამ არ ჩამოაყრევინა და სთხოვა, რომ ოღონდაც ეხლა ესენი არ ჩამოყარო, რადგან ამის დალაგების თავი არ მაქვს. ესენი აქ არის დარჩენილი. ეს არის ელენეს შემოქმედება. ხო, რა თქმა უნდა, ეს არ უნდა გამოვრჩეს. და ეს ორიც, რა თქმა უნდა, რომელიც ჩვენთან არიან. მოკლედ, ესეთი კარაბადინი. აა, კიდევ ერთი. აი ეს. შევიდეთ გემშვიდობებით.